Maestros, kitchobs upasuchobs Sergi Kapanadze, robolit pirdapir eterši shemogvirteba. Mogesalmebit batono Sergi, madloba rom miigebt gadacemaši monatsileobas. Pirval rikši kitchalt aktsiis organizatorebis dghevandel ganchadebastan dakavširebit isini ambobeni rom dghevandeli aktsia da dghevandeli tribuna daetmoba tsiritsarat kulturis sferos tsarmomadgenlebs. Tkuen politikurad motivirebul tu utsodebt dghevandel aktsias da ra roli aks politikosebs dghes Акцииз организатора ჩვენებს თვითონ აორგანიზებენ ყველა აქციას თვითონ უზრუნველყოფა ინფორმაციის გაცვლა თვითონ ადგენენ გამოსვლების სიას ანუ დავალოთ აქ ვარ მაგალითად მე-11 დღე არის აქა ორ 1925-ს კი არ გამოსულა რადგან ჩვენი როლი იგივე რაც აქამდე იყო ატონ სერგი თქვენ რა მოლოდინი გაქვთ გამოძიებასთან დაკავშირებით თქვენი მოთხოვნა არის უცვლელი რომ გადადგეს გიორგი გახარია თუმცა როგორც მოვისმინეთ ჩვენ გიორგი გახარია ამბობს რომ ის დაელოდება გამოძიების დასრულებას და ამის შემდეგ მიიღებს უკვე გადაწყვეტილებას. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ გამოძიებასთან დაკავშირებით? მაგალითად ოპოზიციის სხვა ლიდერები დღეს ამბობდნენ რომ თავად გახარია მარ უნდა აწარმოოს ეს გამოძიება. თუ გაქვთ იგივე პოზიცია, ვინ შეიძლება რომ აწარმოოს გამოძიება და როგორია თქვენი მოლოდინი? ეს გამოძიება არ იქნება შედეგიანი, ყველა მასში შეიძლება დარწმუნებული. მიხედავთ იმისა, გახარია იქნება თუ არა თანამდებობაზე, იმიტომ რომ გახარია არის ივანიშვილის მნიშვნელოვანი ფიგურა. ეს კარგად გამოჩნდა, როდესაც მან ივანიშვილმა გახარია არ გადააყენა თანამდებობიდან. განსხვავებით სხვა პროტესტებისაგან, რომელიც საქართველოს ყოფილა და დარბევი დასრულებულა იგივე 7 ნოემბერს რო ავიღოთ, როცა პოლიტიკურ პასუხისმგებლობას იღებდა ხოლმე დამოუკიდებელი მხარე, ეს ახლა არ მოხდა. ამ მისთვის ყველა მნიშვნელოვანია მისთვის გახარია. ახლა რაც შეეხება იმას გამოძიება როგორ შეტანდება, რა თქმა უნდა გამოძიება შეტანდება ისე როგორც ეთყვიან გამომძიებლებს. არც ერთი გამოძიება არ მახსოვს მე, რომელიც ობიექტურად მისული იყო ბოლომდე. არც ერთი. ანუ ეს ფრაზაა გამოძიება მიმდინარეობს ყველა კარგად იცის რასაც ნიშნავს. ნიშნავს იმას, რომ შედეგი რომელიც შედეგი თუ არ აწყობს თავრობას, შედეგი არ დადგება. ასე იქნება ამ შემთხვევაში დარწმუნებული. ამიტომ ახალი რეაგობა ჩვენი მოთხოვნა არის იმიტომ, რომ ან პოლიტიკურად აიგოს პასუხი იმ თვალებ დაწვილ ახალგაზრდებზე და იმ ძალის გამოყენებაზე და ძალის გადამეტებაზე. ხოდე მერე იმისი დადგენა თუ ვინ რა ჩაიდინა, ვის ჰქონდა კონკრეტული პასუხისმგებლობა სამართლებრივი. ეს უკვე არის მომდევნო საქმე, მომდევნო წლების საქმე. ეს ხელისუფლება მაგას ბუნებრივია არ დააგდეს. ბატონ სერგი, თქვენი მოთხოვნა რუსთაველის დამზირზე შეკრებილების მოთხოვნა არის უცვლელი და ასევე მართველი გუნდის პოზიციაც არის უცვლელი. მე-11 დღე აიქვს გიორგი გახარიას გადადგომას, თუმცა შედეგი ხედავთ რომ ჯერ არ არის. როგორ შეიძლება განვითარდეს ეს პროცესები? ხომ არ არსებობს რაიმე ალტერნატიული გზა? ანუ გამოდიან გამომცველები სიტყვით უკვე მე-11 დღე, ასევე ხედავთ უკიდურეს პროტესტის ფორმა შიმშილობას. სადამდე შეიძლება რომ გაგრძელდეს პროტესტის ეს ფორმა? აღმოსული ხალხი არის უკიდურესად დაბრაზებული იმაზე, რაც მოხდა 20 წელს. ამიტომ რა არის მოსალაპარაკებელი თუ რთული წარმოსადგენია? აქ არის საუბარი იმაზე, რომ ადამიანმა უცეს ბრძანება გასცა და უცეს შეასრულა დატოვოს თანამდებობა. წერტილი აქ არაფერი მოსალაპარაკებელი არ არის. ეს აქცია და ამ აქციის მონაწილეები არ არიან პოლიტიკოსები, რომ რაღაც თემებზე მოილაპარაკონ. ისინი არიან უწყვეტად გაბრაზებულები და ამ გაბრაზებას გამოხატავენ ამ აქციაზე. თუ ხელისუფლება გადაწყვეტს, თუ არც ერთ ფასად გახარია არ გადააყენოს, ანუ ივანიშვილი თუ გადაწყვეტს, და დაელოდება სანამ აქცია შემცირდება, შესუსტება, შენელდება რაღაცას უთი, შეიძლება ეს გააკეთოს და ასე შეიძლება მოხდეს, მაგრამ ეს ხალხი რჩება გაბრაზებული და ეს ხალხი არაფერს დაჩერდეს. დღეს დაკლები ხალხი გამოვიდა, ხვალ უფრო მეტი გამოვა. ისინი იყო რამდენიმე ათეული ათასი ადამიანი. დღეს შედარებით ნაკლებია. ანუ მას თუ გონია რომ დაღლის მონაწილეებს აქცია გაქრება, ეს ბრაზი გაქრება. ეს არასწორია, არ გაქრება ეს ბრაზი, იმიტომ რომ
ეს არის გიწუბელი აღშფოთება იმით რაც დახარია მოაწყო. ამიტომ გამოსავალი რა არის ამ მდგომარეობიდან? გამოსავალი არის ის, რომ დახარია გაუშვა საქმეში, ეს აქცია მე და შეწყდება და მე მიხედავ საქმეს. და საქმე არის ძალიან ბევრი. რაჭორის ეკონომიკური პრობლემები, რაჭორის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული პრობლემები და ეს არის დროზე მისახელი დაწყებული ამ საკითხების დამთავრებული ვალუტის გაუფასურებით და გასწორდ იმის რომ ამაზე იწვნოს ეს მთელი სახელმწიფო ვერტიკალი გადართული არის დახარიას დაცვაზე და ჯამში ყველავს არავდები და თუ ეს არჩია ხელისუფლებამ ეს არის სწორი გზა იმიტომ რომ ნახოთ ადამიანები ვიყავს ეს გზა რადგან სწორია ის ბატონ სერგი ხვალიდან იწყება საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვა როგორი არის თქვენი სამოქმედო გეგმა როგორ აპირებს იყოს მოვლენების ცენტრში როგორც პარლამენტის შიგნით ისე პარლამენტს გარეთ ჩვენ ევროპული საქართველო ვაპირებთ რომ დავიცვათ ის მონაპოვარი რომელიც ამ აქციამ და აჩეკრებილმა ხალხმა მოიპოვა ანუ პროპორციული არჩევნების პირობა რომელიც მიიღეს ხელისუფლებისგან ვაპირებთ ამიტომ რომ ჩავერთოთ ამ მოლაპარაკებებში თუ ამ პროცესში მოსალაპარაკებელიც არაფერი არ არის ბუნებრივია ჩვენ ჩვენი პოზიცია გვაქვს იგივე ბლოკების გაუქმებასთან დაკავშირებით ნიგოშიანო რომ არასწორია ნიგოშიანო რომ 0% ბარიერი არ არის კარგი და უკეთესია საპროცესიანი ოღონდ ეს ყველაფერი არის ჯამში მეორე ხარისხოვანი საკითხები ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანი არის რომ პროპორციული არჩევნები იყოს შემოღებული რაც შეიძლება მალე ამიტომ ჩვენ ჩავერთობთ ამ პროცესში და ყველაფერს ვიზამთ იმის რომ პროპორციული არჩევნები გავიდეს რაც შეიძლება მალე და შემდეგი არჩევნები ჩატარდეს ამ ახალი პროპორციული მოდელით დაესწრებით ბატონ სერგი თქვენ ამ ღონისძიებას სხვა ჩვენ როგორც არჩევნები აბსოლუტურად ნაღონიზია მას უკვე პრეზენტაციას რომელსაც ქართული ოცნება ხვალ გეგმავს თუ აპირებთ რომ დაესწროთ არა პრეზენტაცია არის რაღაც პოლიტიკური პიარსულა ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს მიერ მიღებული განაცხადება ეგ არაფერ კავშირში არ არის ამ პროცესთან ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას იმ პროცესში რომელიც არის პარლამენტის ფარგლებში პარლამენტის ფარგლებში როგორც ვიცი ხვალზე გიგეგმება კომისიის შექმნა ამ კომისიაში მივიღებთ მონაწილეობას მეც პირადად მათ შორის და ამ კომისიის ფარგლებში ვიმუშავებთ ხოლო ახლა თუ რაიმე კონკრეტული პიარსულები უნდა რომ ქართულ მოწლებამ გადადგას ეს მათი პიარ სტრატეგიის ნაწილია რა თქმა უნდა მაგაში მონაწილეობის მიღებას არ ვაპირებ. არა, საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვის პროცესში ვიცნობთ ჩართული თავიდან ბოლომდე. თქვენს წინადადებას, თქვენს შეთავაზებებს თუ გაითვალისწინებს მართველი გუნდი, თუნდაც ბარიერთან დაკავშირებით არსებობს გარკვეული აზრთა სხვადასხვაობა. დღეს მოვისმინეთ ჩვენ რომ მართველი გუნდის წარმომადგენელი ამბობდა იმასაც, რომ არ დათმობენ ისინი პრინციპულად ნულოვან ბარიერს, პროცენტულ ბარიერს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ექნება თუ არა ამ დიალოგს გარკვეული შედეგი და თუ იქნება ასების გაცვლა და გათვალისწინება. ნახავთ. ჩვენ ჩვენი არგუმენტები გვაქვს, გამართული, რაციონალური არგუმენტები, რომელიც ემთხვევა ბოლომდე მათ შორის ვენეციის კომისიის პოზიციას. ჩვენ უბრალოდ არაფერს არ ვიძახით, ყველაფერზე გვაქვს კონკრეტული არგუმენტი და კონკრეტული ლოგიკა არის ჩვენი არგუმენტების უკან. ბუნებრივია შევეცდეთ ეს ყველაფერი დავიცვათ, ეს ყველაფერი წარვადგინოთ და აუხსნათ მათ, ვინც დაინტერესებული არის ლოგიკური არგუმენტების მოსვლით. ოღონდ კიდევ ერთხელ ვამბობ, აქვე წინასწარ ვამბობთ რა, თუ ისინი იყვიან რომ არა და მარტო ინფორმით აპირებენ რომ გაიტანონ როგორიც მათ შემოგთავაზეს, ახლავე ვამბობთ რომ მაგასაც ვიქნებით თანახმა. კიდევ ერთხელ ვამბობ, იმიტომ რომ მე ვიცი მათ რა ფიქრები აქვს, მათ აქვს ფიქრი რომ უნდათ რომ ეხლა გამოძიონ ამ პროცესიდან და დაქსაქსონ ოპოზიცია და იმედოვნებენ რომ მერე ბოლოს ოპოზიცია მხარს არ დაუჭერს მათ შეთავაზებას პროპორციულზე და ჩავარდება და ისე არ გამოვა პროპორციული გავა აუცილებლად ამა თუ იმ ფორმით. ოღონდ ჩვენ რა თქმა უნდა ამ პროცესში მის გაუმჯობესებას შევეცდებით. დიდი მადლობა ბატონ სერგი. სერგი კაპანაძე ევროპული საქართველოს წევრი პასუხობდა მაესტროს შეკითხვებს.